ამ პერიოდისათვის ვერ ხდება ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება, ეს არის აბსოლუტურად პირველი და უპირობოდ მნიშვნელოვანი საკითხი. ასევე მნიშვნელოვანი და ასევე უპირობოდ მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ ახალგორის მიმართულებით გადაადგილების აღდგენა, თუნდაც იმ ფორმით, რომელთაც იყო, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მთელი მოსახლეობა არის ფაქტობრივად დღეს სატუსახოს მდგომარეობაში. არის უამრავი სხვა საკითხი უფლებრივ ჭრილში ადამიანების, იგივე გალში, ახალგორში, მთლიანად აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში უკანონო ეპიზოდები ბორდერიზაციის.